Ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას პენსიონერების მიმართ დისკრიმინაციულ მიდგომებსა და დამოკიდებულებაში ადანაშაულებენ. Ამის შესახებ პარტიის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ განაცხადა. Საქმე ეხება საპენსიო ანგარიშების დაყადაღებასა და საპენსიო თანხების იძულების ჩამოჯრას. Საპენსიო ანგარიშების დაყადაღება, საპენსიო ანგარიშებზე ინკასოს დადება და საპენსიო თანხების იძულების წესით ამოღება მნიშვნელოვანი სოციალური პრობლემის საფუძველია და ჩვენ ამ ადამიანებს ბედის ანაბარად ტოვებთ. Ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია გავაკეთოთ რომ მივართოთ ხელისუფლებას რომ საკანონმდებლო დონეზე შესაბამის კანონში ცვლილებების შეტანის გზით უზრუნველყოს საპენსიო ანგარიშების და პენსიონერთა თანხების ხელშეუხებლობა.